საქართველოს ფრანგული ინსტიტუტის მედიათეკაში 2013 წლის ივნისის თვის რჩეულ წიგნად ფრანგული ინსტიტუტის მედიათეკის მკითხველებმა მაიკ ლევის წიგნი „ეს რომ მართალი იყოს“ დაასახელეს, რომლის შესახებაც ისაუბრეს მთარგმნელ გურან და დათაშვილთან. მარკ ლევის რომანი „ეს რომ მართალი იყოს“ 2000 წელს დაიწერა. ეს ამ მწერლის პირველი ნაწარმოებია. ამ წიგნის თარგმნა პარიზში ერთ-ერთი ჩასვლის დროს გადავწყვიტე. ვხედავდი, რომ ყველგან ტრანსპორტში, მეტროში ყველგან ეჭირა ყველას გადაშლილი ეს მარკ ლევის წიგნი და დავინტერესდი. ვიყიდე, წავიკითხე და სიუჟეტმა მეც ძალიან მომხიბლა. ამიტომ გადავწყვიტე მისი თარგმნა, რაშიც საფრანგეთის წიგნის ეროვნული ცენტრი დამეხმარა. ფრანგული ინსტიტუტის მედიათეკა აწარმოებს გამოკითხვას მკითხველებში, რომელია მათი საუკეთესო წიგნი, ესეთი შეკითხვით და თვეში ერთხელ ვაჯამებთ მოსულ პასუხებს და ასე იგი იმ თვეში, რომელიც წიგნიც მიიღებს ყველაზე მეტ ხმას, სახელდება თვის საუკეთესო წიგნად ფრანგული მედიათეკის მკითხველებისთვის. ეს ღონისძიება ჩვენ დავიწყეთ ოქტომბრის თვეში, ყოველ თვეში შემდეგ შეხვედრას ვაწყობთ ამ რჩეული წიგნის ირგვლივ და ივნისის თვეში დასახელებული წიგნებიდან ყველაზე მეტი ხმა მიიღო მარკ ლევის წიგნმა „ეს რომ მართალი იყოს“.